მოსამართლეებზე ზეწოლის ის ფაქტები, რასაც გიორგი პაპუაშვილის საკუთარ სკანდალურ განცხადებაში გულისხმობდა. მათ კონკრეტული გვარები არ დაუსახელებია, თუმცა სავარაუდოდ გავრცელებული ინფორმაციით საუბარი ეხებოდა მოსამართლედ საბუტაშვილს, რომელიც დღეს მოულოდნელად პაპუაშვილის საწინააღმდეგო განცხადების ხელმომწერთა შორის აღმოჩნდა. მოკლედ საკონსტიტუციო სასამართლო სკანდალი ახალ ფაზაში შევიდა და მოსამართლეთა ნაწილის დაპირისპირებაში გადავიდა საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის წინააღმდეგ. ახლა კი სხვა თემა. მაშინ როცა NDI-ის კვლევების მიხედვით ქვეყანაში მთავარი პრობლემები, სიღარიბე და უმუშევრობაა, ქვეყანაში 8 ოქტომბრის არჩევნების პარალელურად კვლავ რეფერენდუმის ჩატარებას ცდილობენ ოჯახის თემაზე. ხელმოწერები უკვე შეგროვდა. თანახმახარ თუ არა რომ სამოქალაქო ქორწინება განისაზღვროს, როგორც ოჯახის შექმნის მიზნით კავშირი მამაკაცსა და ქალს შორის. ამ შინაარსის შეკითხვის რეფერენდუმზე გასატანად საინიციატივო ჯგუფმა 200,000-ზე მეტი ხელმოწერა შეაგროვა და შეიტანა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. CSKO ერთი თვის ვადაში ხელმოწერების ნამდვილობას გადაამოწმებს და გადაუგზავნის პრეზიდენტს. პრეზიდენტსაც ერთთვიანი ვადა აქვს, რომ დაეთანხმოს ან არ დაეთანხმოს და უარი თქვას რეფერენდუმის ჩატარებაზე. თანხმობას პრემიერის კონტრასიგნაცია სჭირდება. თუ პროცესი შეფერხების გარეშე წარიმართება, ამ მომრჩეველს კითხვაზე პასუხის გაცემა 8 ოქტომბერს მოუწევს და წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს. თათა ცოფურიშვილი, ილიაუნის პროფესორი გურამ ფალავანდიშვილი, ფილოლოგი ზვიად ტომარაძე, საქართველოს დემოგრაფიული საზოგადოება 21-ეს ხელმძღვანელი ნათია გვინიაშვილი, ქალთა ინიციატივების მხარდამჭერი ჯგუფი. მე მივესალმები ჩვენ სტუმრებს, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მინდა ბატონ ზვიადს დაუსვა პირველი შეკითხვა. ბატონ ზვიად, ანუ ხელმოწერები უკვე შეიტანეთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. თქვენ დარწმუნებული ხართ რომ 8 ოქტომბერს ეს რეფერენდუმი შედგება? პირველ რიგში მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მივესალმებით ჩვენს სტუმრებს. ცოტა ხმას რომ აუწიოთ რეჟისორს თქო, დიახ. პირველ რიგში მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო იმ პიროვნებებს, ვინც მონაწილეობდნენ აი ამ პროცესში, რეფერენდუმის პროცესში და თითოეულ მათგანს, ვისი წვლილიც არის ამ 224,000 ხელმოწერის შეგროვებაში, დიდი მადლობა გადავუხადო. რაც შეეხება თქვენს კითხვას, მას დარჩენილი აქვს პროცედურები, არის დარჩენილი კერძოდ ერთი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის ერთი თვე აქვს CSKO-ს და მაგრამ მე მაინც გონია, რომ CSKO გამოვა სახელმწიფოებრივი აზროვნებითი ხელმძღვანელებს და აი რადგან ჩვენ გსურს რომ 8 ოქტომბერს დაემთხვეს, დაიზოგოს ეს ბიუჯეტის სახსრები, აი აქედან გამომდინარე ჩვენ გონია რომ ძალიან მოკლე ვადაში ის პრეზიდენტს ცენტრალურ საარჩევნო კომისია გადაუგზავნის და ასევე პრეზიდენტიც იგივე პრინციპებით იხელმძღვანელებს და საქართველოს პრეზიდენტიც ამ რეფერენდუმს, რომელიც არის ხალხის ძალაუფლების პირდაპირ ხალხის ძალაუფლების განხორციელების ერთ-ერთი მთავარი საშუალება, აი პრეზიდენტის აი აქედან გამომდინარე მოგცემს საშუალებას, რომ მრავალწლიანი პაუზის შემდეგ და მეორედ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში გაიმართოს რეფერენდუმი აი ამ მნიშვნელოვან საკითხზე. კარგით, ბატონ ზვიად, თქვენ ბრძანეთ, რომ სახელმწიფოებრივ აზროვნებას გამოიჩენს იმედია ცენტრალური საარჩევნო კომისიაო. მე ნათიასთან გადავალ. ნათია, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მაინტერესებს თქვენი აზრით, რამდენად არის მოსალოდნელი, რომ მართლაც 8 ოქტომბერს არჩევნების პარალელურად დაინიშნოს ქვეყანაში რეფერენდუმი. თუ გაქვთ თქვენ ამის მოლოდინი? კეთილი, მოცემულ მომენტში ყველაფრის მოლოდინი მაქვს, შეიძლება ითქვას. თუმცა მაინც იმედი მაქვს, რომ სწორედ პრეზიდენტი გამოიჩენს პრინციპულობას და იტყვის, რომ სოციალური ჯგუფის უფლებებზე, მათ შორის სამოქალაქო უფლებებზე რეფერენდუმის ჩატარება არ არის მიზანშეწონილი. ამისი ძალიან დიდი იმედი მაქვს. იმაზე დაყრდნობით თუ რა უთქვამს და გაუკეთებია აქამდე პრეზიდენტ მარგველაშვილს. და ჯერჯერობით ასე არის. წინააღმდეგ შემთხვევაში ალბათ რეფერენდუმს მივიღებთ და მოგვიწევს მის შედეგებთან გამკლავება. მე უბრალოდ მაყურებელს შევახსენებ რა იყო გიორგი მარგველაშვილის პოზიცია ამ თემაზე. ეს არ არის თემა საქართველოში და ეს საკითხი ქვეყანაში არსებული რეალური პრობლემებიდან საზოგადოების ყურადღების გადატანას ისახავს მიზნად. შესაბამისად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ პრეზიდენტი იქნება წინააღმდეგი. ეს ჩვენი დასკვნებია და ჩვენი ვარაუდია მისი პოზიციიდან გამომდინარე. ანუ თქვენ მისი პოზიციიდან გამომდინარე არ გაქვთ მოლოდინი, რომ ეს რეფერენდუმი ჩატარდება.
ყოველ შემთხვევაში აქამდე პრეზიდენტ მარგველაშვილი საკმაოდ ჯანსაღად აფასებდა ხოლმე ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, იმას თუ რა არის რეალური პრობლემა ჩვენთან და თქვენ ეს დაასახელეთ გადაცემის დასაწყისში. და ასევე აშკარად ხედავს, რომ ეს არის ინიციატივა, რომელსაც უბრალოდ გარკვეული პოლიტიკური ჯგუფები იყენებენ საკუთარი რეიტინგის ასამაღლებლად, იმიტომ რომ სხვა არაფერი არ დარჩენიათ. იმედი მაქვს, რომ ეს გავლენას მოახდენს, ეს ფაქტორები გავლენას მოახდენენ მის საბოლოო გადაწყვეტილებაზე და ის სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. კი ბატონო, მე დაუბრუნდები ძალიან მალე ნათიას და ზვიაც, მანამდე მინდა სტუდიაში კიდევ ერთხელ მივესალმო ჩვენ სტუმრებს. მადლობა თათა ცოფრაშვილი და გურამ ფალავანდიშვილი. ბატონო გურამ, მოდი თქვენ დაგისვამ შემდეგ შეკითხვას. NDM სულ ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა ამ ქვეყნის მთავარი საკითხები, რაც აწუხებს მოსახლეობას. შეიძლება NDA-ის გვერდზე გადავდოთ, ყველანაირი კვლევებით მოსახლეობისთვის მთავარი თემები ამ ქვეყანაში ეს არის უმუშევრობა, ეს არის სიღარიბე, ეს არის სამუშაო ადგილების არარსეობა, უფლობა და ასე შემდეგ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად დღეს მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანია ის თემა, რაზეც ითხოვთ ამ რეფერენდუმის ჩატარებას? მე პირადად არ ვითხოვ. ვემხრობი ნაწილობრივ. კი ბატონო, გისმენთ. მაშინ ბატონ ზვიაც დაუსვამ შემდეგ. იგივე გითხეთ. არა, რაც შეეხება ეკონომიკურ პრობლემას, არ გონია რომ თავარი იყოს, იმიტომ რომ სხვა პრობლემებიც არის საქართველოში, კერძოდ იგივე აი ეს თემა. ოღონდ ეს თემა რა თემა? იგი მამაცმავლობის თემა, რომელიც წინამდებაც არის მიმართული გარკვეულწილად, ხო? ანუ დისკრიმინაციული კანონის მიღება, რომელიც საქართველოში მოხდა, ამან გამოიწვია 17 მაისი გავიხსენოთ თუნდაც პირველი გაუცხოება ივანიშვილის ხელისუფლებასთან, როცა ხალხის წინააღმდეგ გამოვიდა ფაქტიურად. როცა მოვიდა ივანიშვილი ხელისუფლებაში, ნუ ასე ოსტემოს დაარქვია ეს გუნდი, მაშინ იყო მოლოდინი, რომ ესე იგი ჩვენ თავს გვახვევენ, გარდა ბევრი კარგისა, ევროპა და ამერიკა თავს გვახვევენ თავიანთ მახინჯღირებულებებს და აი ეს თქვა ლიტერატურაში, სკოლაში შეზღუდვა, აქ შეზღუდვა, ცუდი მინისტრები ყავს და ეს მოვა ეროვნული ძალა და ფაქტიურად ეკლესია გამოვიდა ამ არჩევნებში ძალიან სერიოზულ მოთამაშედ უყოთ ხარდაჭერა. მამები გვახსოვს ჩვენ დადიოდნენ მიტინგებზე და ფაქტიურად გადაგებდნენ რომ უგეცახმა ივანიშვილისთვის ანუ იყო ეს ოცნება ერთ-ერთი ფაქტორი არ იყო მარტო ისიც იყო ციხის კადრები ტანჯვა პარვა მაგრამ ეკლესიამ ითამაშა დიდი როლი ამ კუთხით რომ ქართული ორიენტაციის კი ხალხს იმედი ქონდა ამის მოსვლის და სწორედ აი პირველი გაუცხოება დაიწყო 17 მაისს, როდესაც ჩვენ ვიცოდით, რომ მეუფე იაკობი ლამბის ბიძინა ივანიშვილის მოძღვარი იყო და ამ დროს ის ურეკავდა ტელეფონით, რომ ეს ხალხი აქ არ გამოიყვანო, იმიტომ რომ მეუფე იაკობი ესეთ ხაზზე არის ივანიშვილთან რომ ჩვენ ესე ვიცოდით, შეიძლება ტყუილია, მაგრამ ჭორის დონეზე ყება, ჩვენ ვიცოდით, აი კადრებში ნახეთ, რომ ბიზნესში ლეზიარება მეუფე ივანე იქვია. ასეთი განწყობა შევიქმნი ჩვენ. მართალია თქვა ივანიშვილმა, რომ მე არა ვარო მაინდა-მაინც ეგეთი კაციო, მაგრამ ну, ვინ ვიყავდი კომუნისტების დროს და ვიტყვით რომ ეკლესია რაღაცა და ოდ ეს იყო ეს მე ვიცი და მე მგონი ეცედა პრესაშიც რომ იყო უშუალო ლაპარაკი რომ აი ეს ხალხი არ გამოიყვანო ჩვენ ვთხოვდით თავ პატრიკა მიმართა არ გამოიყვანო და რატომ იყო ეს ხალხის პროტესტი იყო და უნდა რაღაც სხვაგან გამოიყვანეთ თუ გინდა იპოდრომეთ დაიყვანო ნუ გამოიყვან ქუჩაში მაინდა-მაინც ესე იგი კორდონები მოვიდა ბევრი კორდონები მოვიდა მიუხედავად იმისა რომ კორდონებმა ხალხთან არ დაიცვეს ეს და მაშინ თუ ჯობდა დაეცვათ თუ გამოიყვანეს ჯობდა დაეცვათ შარი არ კიდე კარგად არ მოხდა მაგრამ არ უნდა გამოიყვანოთ ანუ თქვენ რას თხოვთ ივანიშვილს არ გამოეყვანა სამართალდამცველები თუ არ გამოეშვა რატომ რომ ერთ-ერთზე დარჩენილი ყავით იმ ადამიანებთან ვინც ჰომოფობიის ჰომოფობია კი არა ჩვენ ვთქვით რომ ჰომოფობიის დღის აღნიშვნა ეს სახელი ახალი შემოსული ტერმინი არის ესე იგი ეს არის გარკვეული მამათმაოლური პროპაგანდა და რომელიც არის შეურაცხყოფელი ჩვენი ზნეობისთვის, კულტურის ბავშვებისთვის, ამიტომ არ უნდა გამოეშვა. კარგი, დაგიბრუნდებით. ეხლა მე მაინც დავამთავრებ. მინდა რომ ყველას თანაბარი კონდეს თუ შეიძლება ქრონომეტრაჟი. ბატონმა გურამმა თათა ახსენა ასეთი ფრაზა თქვა, რომ თითქმის ერთი ხარისხის პრობლემებად დაასახელა ამ ქვეყანაში, დაუშვათ სიღარიბე, უმუშევრობა, რაც ყველანაირი გამოკვლევებით არის ნომერ პირველი პრობლემები და მან ახსენა, რომ
მისივე მგონია ბევრად. უფრო კიდე მაღალი ხარისხის პრობლემა. რა სიტყვით თქვენ და გაქვთ თუ არა იმის მოლოდინი, რომ შეიძლება მართლაც 8 ოქტომბერს უეცრად დაგვინიშნონ რეფერენდუმი? ხო, ნუ ეს გადაწყვეტილი რეფერენდუმის საკითხი ამ ქვეყანაში გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე მყოფი ადამიანების გადასაწყვეტია ამ ეტაპზე, თუმცა პრინციპში ბრიტანეთის მაგალითით თუ ვიმსჯელებთ Brexit-ით, ასე ვთქვათ, რეფერენდუმიც ყოველთვის არ არის გონიერი გამოსავალი და რეფერენდუმიც შესაბამისად ყოველთვის შეიძლება შემდგომში დაიწყოს უფრო მეტი ხელმოწერების შეგროვება და კიდე ახალი რეფერენდუმის დანიშვნის მოთხოვნა, ხო? ნუ ყოველ შემთხვევაში მე ბრიტანეთის მაგალითიდან გამომდინარე ვსაუბრობ ამ შემთხვევაში და თავისთავად ჩემთვის ცოტა არ იყოს კომიკურია, ხა წინა რესპონდენტმა ბატონმა ზვიადმა ახსენა, რომ მეორე რეფერენდუმი ჩატარდება საქართველოსშიო და პირველი რეფერენდუმი იყო საქართველოს დამოუკიდებლობის შესახებ, რომელიც ჩატარდა საქართველოში და ამის შემდეგ ესე იგი ჩვენ ახლა უნდა ჩავატაროთ რეფერენდუმი და დავსვათ ეს კომიკური საკითხი, უნდა იყოს თუ არა ქალის და მამაკაცის ერთობად დასახელებული ოჯახი, რომელიც ისედაც უკვე დასახელებულია საქართველოს სამოქალაქო კოდექსში და განსაზღვრულია უკვე საქართველოს სამოქალაქო კოდექსში. და კონსტიტუციის 36 მუხლიც ასევე განსაზღვრავს ამასაც ფაქტობრივად განსაზღვრავს. შესაბამისად დგება საკითხი იმის შესახებ, რომ მით უმეტეს რომ კონსტიტუციაშიც უკვე არის ამის შესახებ ფაქტობრივად ჩანაწერი, რა საჭიროა ამაზე კიდევ ახალი ტალღის წაგორება წინა საარჩევნოდ. რა საჭირო იყო 224,000 ამომრჩევლისთვის იმის ახსნა, რომ თურმე ჩვენ გვაქვს რაღაცა საშიშროებები დასავლეთიდან და ამიტომ ჩვენი სამოქალაქო კოდექსი არ არის საკმარისი და ეხლა ჩვენ, ესე ვთქვათ, კონსტიტუციაში პირველ მუხლად უნდა ჩავწეროთ ეს საკითხი. ანუ ამაზე ძალიან ცალსახად ჩანს ის მომენტი, რომ გარკვეული პოლიტიკური ძალები ახდენენ საკუთარი პოლიტიკური კაპიტალის კაპიტალიზაციას წინა საარჩევნოდ, ეს არის ერთი და ამასთანავე ძალიან ცხადია თუ რა პოლიტიკური ძალები არის ისიც არა, იმიტომ რომ უკვე აქ იქნა ნახსენები თქვენ სტუდიაში, რომ აი დასავლეთიდან არა მარტო კარგი შემოდის, არამედ საფრთხეებიც არა. ანუ ფაქტობრივად ნებისმიერი ის მცდელობა, როდესაც ხდება დასავლეთის წარმოჩენა, როგორც საფრთხეთ, საშიშროებად და მით უმეტეს გამყნელად, ეს არის რუსეთის წისქვილზე წყლის დამსხმელი. იმ გეოპოლიტიკურ მოცემულობაში, რომელშიც ჩვენ ვართ, ეს ასე მუშაობს. მე მესმის, რომ შეიძლება ამ თამაში ჩართულ აქტორებს არც ქონდეთ ეს გაცნობიერებული და ვერც აცნობიერებდნენ აი იმ დიდ, ესე ვთქვათ, განწყობების შექმნაში, იმ დიდ გეოპოლიტიკურ თამაშებში, რა როლს თამაშობენ და ეს არის რეალურად რუსული პოლიტიკა შემოჭრილი ქართულში. ეს არის რეალურად იმ რუსული ნარატივის გაგრძელება, რომელსაც ჩვენ ხედავთ რუსეთში, იმიტომ რომ რუსეთში ზუსტად, როდესაც ისინი საუბრობენ დიდ რუსულ სულიერებაზე, ამის საპირისპიროდ ამბობენ, რომ აი დასავლეთი არის გარყვნილი, აი დასავლეთში შეხედეთ, ესე ვთქვათ, იქ უმცირესობათა უფლებები, როგორ არის მათ ქორწინების უფლება მისცეს და ესე შემდეგ. და ერთსაც დავამატებ, ქორწინების უფლებას საქართველოში LGBT თემის საერთოდ არ ითხოვს. ეს საკითხი საქართველოში არ დგას და მე ამ შემთხვევაში უნდა დავეთანხმო პრეზიდენტს გიორგი მარგველაშვილს, რომ ეს არის რეალურად არსებული პრობლემებიდან ყურადღების გადატანა საქართველოს მოსახლეობის, იმიტომ რომ გარდა სოციალური და ეკონომიკური პრობლემების ამ ქვეყანას აწუხებს ასევე ტერიტორიული მთლიანობის დიდი პრობლემას და სხვათა შორის ეს ტერიტორიები რუსეთის მიერ არის ოკუპირებული, რომლის ნარატივის გაგრძელებასაც ახდენენ დღეს პოლიტიკური პარტიები. და გადავდივარ ბატონზე. რეფერენდუმზე მინდა თქვა, რატომ არ მომწონს მაინც ეს რეფერენდუმი. то ვეთანხმები მე, რომ ეს საკითხი არ არის მთავარი და მე მაინც გონი ჩვენ გვახსოვს, რომ ეს საკითხი საერთოდ მე აი LGBT პროგრამა არსებობს, როგორ უნდა შემოვიდეს LGBT-ზაცია სოფლიოში. და როცა სტეფან ფულე იყო ჩამომზადებული. რა პროგრამაა ეს? სტეფან ფულე ჩამომზადდა, მაშინ შეხვდა პატრიარქს, მაშინ თქვა, რომ დისკრიმინაციული კანონი უნდა მიიღოთ. ანტიდისკრიმინაციული ალბათ, მაგრამ ანტიდისკრიმინაციული ადამიანები არ უნდა იჩაგრებოდნენ. ბატონ ზვიადა, დაგიბრუნდებით მალე და ნატია ეხლა დისკრიმინაციული კანონი არ უნდა მიიღოთ. ხო და რაც შეეხება ქორწინება, თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ. შენ როცა ღარიბაშვილმა დისკრიმინაციული კანონი შემოიტანა პარლამენტში, მაშინ თქვა, რომ ჩვენ ქორწინებას გავაუქმებთ. ეხლაც ოცნება, რომელმაც ასე ვთქვათ, ჩვენ მასი მოაწყო, დისკრიმინაციული კანონი მიიღო და გაიტეხა სახელი, ანტი მიიღო, გაიტეხა სახელი, მან გარკვეულწილად ეხლა რაღაც ხმები მიცა, რომ თითქოს და ებრძვის ქორწინებას, რომელიც არ არის აქტუალური და თან ეს არის გადატანა ყურადღების. კატით. და ამიტომ
ეს ფაქტი გამო ამორჩეველი თქვა და პარლამენტში უყრის კენს ოცნებას. ესოდინება რომ აი მთავრობამ დაუჭირა მხარი ამ რეფერენდუმსაც და ეგონება რომ მამაცვალობას ამითი მოერია. სინამდვილეში ქალი და კაცი ქორწინება რომ შეიწეროს, ეს იმას არ ნიშნავს რომ მაგალითად სკოლაში მამაცვალი მასწავლებელი აღარ უნდა იყოს. ან თქვა ვერ მოწყობენ პარადს. მამაცვალობას ეს არ ებრძვის. ეხლა მზადდება მეორე წინადადება საკონსტიტუციო ეს რეფერენდუმი, სადაც აი მოთხოვნა რომ დისკრიმინაციული კანონი და პუნქტები გაუქმდეს. ამას ბევრი ღირსეული ხალხი მოაწერს ხელს და საინტერესოა მთავრობა ამას დაუჭერს თუ არა მისი ტესტი იქნება. მადლობა, ჩვენ გვახსოვს რომ ქართულ ოცნებას ჰქონდა მცდელობა რომ კონსტიტუციაში ცვლილებები შეეტანა და გამოუგნებელი ის იყო არა. მე უბრალოდ ვიტყვი რომ არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე დაიწყეს ამ თემებზე მოსახლეობის მობილიზება და შეხვედრა იმის ნაცვლად რომ მაგალითად როგორ შეასრულეს ან რატომ ვერ შეასრულეს და ამან ბევრი კამათი გამოიწვია. თათა ეხლავე დაგიბრუნდებით, მე მინდა გადავიდე ნათიასთან და ზვია ტომარაძესთან. ნათია, კითხვა რომელიც მინდა რომ თქვენ დაგისვათ, პოლიტიკაში, ქართულ პოლიტიკაში რუსული ნარატივი, რაზეც ეხლა საუბრობდა თათა ამ სტუდიაში, თქვენც ასე ფიქრობთ რომ ეს არის რუსული პროპაგანდა, რომელიც აი ეროვნულობის რაღაც ღირებულებების, ქართულობის, ფასეულობით შეფუთული შემოვა? დიახ, ნაწილობრივ ასე არის და ნაწილობრივ იმ პოლიტიკურ ძალებში და ჯგუფებში, ვინც არის ინიციატორი ამ რეფერენდუმის, თუნდაც შეგვიძლია ლევან ვასაძე გავიხსენოთ, რომლის ფონდსაც წარმოადგენს დემოგრაფიულ საზოგადოებას მაისში გვიტარებდა ქალაქის ცენტრში პუტინის სახოტბო კონფერენციას, რომელზეც ხმა რატომღაც 10 ქალის გარდა თითქმის არავინ არ მოიღო. ანუ ეს არის, მაგრამ მეორე მხარე არის ის, რომ ჰომოფობიის გამოყენება პოლიტიკური მიზნებისთვის არის საბჭოთა დანატოვარი, რომელსაც ჯერ კიდევ ვებრძვით არა მარტო საქართველოში, ანუ ბევრ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ბევრგან გამოიყენება ეს. ყველაზე მარტივი თემა საზოგადოებაში, მე გაცდიდით საუბარს თქვენს დამაცადეთ. საზოგადოებაში, სადაც სამოქალაქო თვითშეგნება არის დაბალი, სადაც ინფორმაცია თუნდაც გენდერზე, სექსუალობაზე ზოგადად, როგორც ასეთი ადამიანის სექსუალობაზე არის საკმაოდ დაბალი, ხალხის გამოკვება კონკრეტული მითებით არის ძალიან მარტივი. იმ 200,000 ადამიანიდან, ვინც მოაწერა ხელი, თანხმობა განაცხადა, რომ კი გვინდა რეფერენდუმი ამ საკითხზე. დავსვათ ესეთი შეკითხვა, რამდენი იცნობს საერთოდ ლესბოსელ, გეი, ბისექსუალ ან ტრანსგენდერ ადამიანს? რამდენმა იცის, რომ მისი ახლობელი, მშობელი, შვილი, მეგობარი, თანამშრომელი არის ზუსტად ამ თემის წარმომადგენელი? რამდენმა იცის საერთოდ რა არის ადამიანის სექსუალობა, რა არის სექსუალური ორიენტაცია? საზოგადოებაში სადაც დისკუსია არ არის თემაზე, მე შემიძლია თქვენი ხმა გადავფარო უპრობლემოდ. იქ საზოგადოებაში სადაც დისკუსია ამ თემაზე არ არის, ადამიანი ინფორმირებულ თანხმობას ვერ მისცემს საკითხზე, როდესაც ინფორმაცია არ აქვს. როდესაც ინფორმაციის ერთადერთი წყარო არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც იყენებენ საკუთარი ძალაუფლების პოზიციას იმისთვის, რომ აფრქვიონ სიძულვილი. და ძალიან მოკლედ მინდა გამოვეხმაურო საკითხს, რომელიც დასვა ბატონმა გურამმა, თურმე იქ საუბრები ყოფილა ბატონ ბიძინასთან, ესენი არ გამოიყვანო და თუ გამოიყვან, იქ ნუ გამოიყვან. ეს ძალიან საინტერესო იყო. მე და ის ყველა ის ადამიანი, ვინც 17 მაისს 2013 წელს იქ იყო, ვართ საქართველოს მოქალაქეები. მე ვიხდი გადასახადებს, დანარჩენებიც იხდიან გადასახადებს. ჩვენ გვაქვს კონსტიტუციით გარანტირებული უფლება გამოვიდეთ და ვისარგებლოთ შეკრებისა და მანიფესტაციის თავისუფლებით. არავისი გამოსაყვანები და შესაყვანები ჩვენ არ ვართ და არასოდეს არ ვიქნებით. მადლობა ნათია, მე გადავდივარ ზვია ტომარაძესთან. ბატონო ზვია, რუსული პოლიტიკის, რუსულ პოლიტიკაზე, რუსულ წისქვილზე წყლის დასხმა და რეალურად კრემლის პროპაგანდა, რომელიც შემოდის ამ გზით საქართველოში, რაც ცუდია დასავლეთი რასაშინელება. ერთ რაღაცას გეტყვით, უბრალოდ არ გამინაწყენდეთ, ეს ჩემი უკვე როგორც მოქალაქის პოზიციაცაა, როგორც ჟურნალისტის პოზიციაც. მე როდესაც ამ თემას ვაშუქებ, ხოლმე ხანდახან მე თვითონვე მაქვს ასეთი განცდა, რომ ხელოვნურად ხომ არ ვაკეთებ გადაცემას ისეთ თემაზე, რომელიც ბუნებაში არ არსებობს და არაერთხელ სოციალურ ქსელში ამის გამო მე მომისმენია
საყვედურები, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ გვაქვს პოლიტიკური გადაცემები და ფაქტია, რომ ეს თემა იქამდე იქნა მიყვანილი, რომ 227,000 ხელმოწერა დღეს შევიდა CSKO-ში და შეიძლება მთლად არჩევნების დღეს დაემთხოს რეფერენდუმი. რატომ მოვხევი ხა ეს ჩემი სუბიექტური დამოკიდებულების შესახებ? ეს რეალურად პრობლემა არ დგას, მე ასე მგონია ამ ქვეყანაში, რომ რეფერენდუმზე გასატანი საკითხი იყოს. რა სიტყვით? კეთილი, მე აქ ჩავინიშნე ქალბატონო ინგა, ორი გამომსვლელი ქალბატონიდან და თქვენს კი პასუხებ თქვენს კითხვაზე თუ შესაბამისი დრო გასაკვირველია, გისმენთ. პირველი, მინდა განვაცხადო, რომ მე არანაირ პოლიტიკურ ჯგუფს არ განვეკუთვნები, ასევე საინიციატივო ჯგუფის 5 წევრიდან 4 არ განეკუთვნება. კი, მაგრამ თქვენ ხომ დემოგრაფიული საზოგადოების ხელმძღვანელი ხართ, რომელსაც პოლიტიკა რა შუაშია? არა, ლევან ვასაძე არის ამ დემოგრაფიული საზოგადოების. მე ბატონი ლევან ვასაძე არის ამ თემასთან არანაირ კავშირში. თქვენ გამომდინარე იქიდან რომ საზოგადოებრივ აზრს თქვით უკვე ხართ ამ სივრცეში პოლიტიკური აქტორი მოკლედ ესე ვთქვათ და შესაბამისად ცდილობთ რომ პოლიტიკურ თემებზე იყოს საუბარი გამოყენებაზე და ეხლა მე გაგეცით შესაბამისი პასუხი. მე არ გესწრებოდით მიუხედავად იმისა რომ ბევრი ტყუილი ითქვა ბატონ ლევანის მისამართითაც აქ და გარდა ზოგადად რუსული თემები რომელიც რაღაც რუსოფობია შეგეყარათ სულ ყველაზე თქვენ ნამდვილად სამკურნალოები ხართ. კორექტულად ბატონო. ნამდვილად შეგეყარათ ყველაფერში რუსული ყვალის დანახვა ოჯახი რომ კომიკური შეიძლება იყოს საკითხი მე თქვენ არ გაწყვეტინებდით არცეც რა. არცეც არ გაწყვეტინებდით. კეთილი ინებეთ ძალიან ჩემთვის შეურაცხყოფა არის ის რომ რაღაც რუსულ ნარატივს და რაღაც ისრაელებს ხედავთ. რომ მე რუსულ ნარატივს თქვენ დაბადებულები ყავით საერთოდ 9-ის დედა მოწამლული მყავს და მამა ჩემი ნაცემი და მეც შემთხვევით არ ვიყავი. ხო, აბა რა რუსულზე მენაპარე. ერთხელ და სამუდამოდ კეთილი ინებეთ და რომელი კონგრესი? ჯორჯ ბუშმა რო გამოგზავნა წერილი? ათხვენია? არა მხოლოდ. თქვენ ჯორჯ ბუში ხარდამჭერი წერილი გამოგზავნა ჯორჯ ბუშმა. რა თქვი, რაღაც ისრაელებს მენაპარე ლუკა ვოლონტი იყო ევროპის სახალხო პარტიის ყოფილი. აბა რა გინდათ, რა რუსული გელანდებათ ხალხო მართლა. კარგით, მიპასუხეთ ბატონო ზვიად. ეს თავარი აი ჩვენი რესპონდენტების დამოკიდებულება ქორწინებასთან და ოჯახთან ჩანს კომიკური უწოდეს აი ამ საკითხს. და ეხლა თქვენ გიპასუხებთ ქალბატონო ინგა თქვენ მითხარით რომ აი აქ არ ჩანსო ასე ვთქვათ ის საკითხი რომ ამის აუცილებლობა. პირველი. ხო, ანუ აი სადგას ისეთი რა ხდება ამ თემაზე რომ რეფერენდუმზე მოგახსენეთ. პირველი ჩვენ ვერანაირად ვერ მოვაგვარებთ ვერ ჩუმუშევრობას და ვერც ეკონომიკურ საკითხებს ვერ მოვაგვარებთ ეს უნდა მოვაგვაროს სახელმწიფო და მთავრობა. ეს ერთი. მეორე. ჩვენ როდესაც დავინახეთ აი ეს ტენდენციები რაც მიმდინარეობს ევროპაში. შარშან რაღაც შორს მივდივარ შარშან ბატონი ჯონ კერი გამოვიდა და პირდაპირ თქვა რომ ამერიკის შეერთებული შტატები შეესწება ყველა ქვეყანაში დაკანონდეს ერთნაირსკეთიათა ქორწინება. ასევე ჩვენ რა არ ვიცით რომ ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში დაკანონებულია ზოგან პირდაპირ და ზოგან სამოქალაქო ასე ვთქვათ ამას აპირებენ პარტნიორობის სახით. არ ვიცით ეს ჩვენთან არავინ არ ითხოვს ბატონო ზვიად ამას. ერთი წუთი ქალბატონი როგორ არ ითხოვს შეტანილია საკონსტიტუციო სასამართლოში ის ერთი კონკრეტული ადამიანის ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს საკონსტიტუციო სასამართლო რო გამოვიდეს საარჩევნოდ და მე არ მაქვს იმედი პირდაპირ გეტყვით გულწრფელად არანაირი იმედი არ გამაჩნია ბატონი პაპუაშვილის და მისი კოლეგების. მე შეიძლება დიდი ალბათობით სწორედ საარჩევნოდ გამოვიდნენ და დაუშვათ მიიღონ წარმოებაში საქმე და წარმოებაში მიიღებ თუ არა საქმეს გადაწყვეტილებასაც არ აქვს მნიშვნელობა. აი სამოქალაქო მუხლი უხდება სამოქალაქო კოდექსის აი ეს მუხლი. და კონსტიტუციაში არ წერია კონსტიტუციაში წერია მეუღლეები. მაშინ სულელები ყოფილან ლატვია, სლოვენია, ეხლა ხანს ჩემო ბატონო რომ რეფერენდუმის გზით დაუშვათ სამოქალაქო კოდექსში ზუსტად ქალისა და მამაკაცის შესახებ ძალიან კონკრეტული ჩანაწერი და იგი გამოდის რომ სამოქალაქო კოდექსის ის სამართლის კოდექსი არ არის კანონი. გაიგებთ რაზე ვსაუბრობ. სწორედ აი ეს როდესაც წარმოებაში მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო გაუქმებული იქნება ნებისმიერ წყვილს შეიძლება მივიდეს ასე ვთქვათ ხელის მოსაწერად და როდესაც იქ უარს ეტყვიან იჩილოს და ნებისმიერი სასამართლო გაამართლებს რადგან შეჩელებული იქნება სწორედ აი ეს სამოქალაქო კოდექსის აი ეს მუხლი ხოლო ჩვენ მიღებული გვაქვს ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა სადაც წერია თეთრზე შავით რომ დაუშვებელია დისკრიმინაცია. ხო და აი რაც შეეხება კიდევ აქ საუბარი იყო იმაზე რომ დაუშვათ აი კიდევ რატო ხდება აი ამ ამბის ასე ვთქვათ პოლიტიზირება ან რაღაცა. არანაირი პოლიტიზირება არ მომხდარა აი ამ ამბის ეს იყო ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლების აქტიურობა
და ძალიან კარგია რომ ჩვენ დიდი მადლობა ჩვენს მოქალაქეებს რომ ჩვენ შევაგროვეთ ეს 224.000 ხელმოწერა უმოკლეს ვადებში ჩვენ 3 თვე გქონდა წინ მაგრამ ვიხელმძღვანელეთ სწორედ იმ პრინციპით რომ სახელმწიფოებრივად აზროვნებით გამოვედით რომ დაიზოგოს ის სახსრები და 8 ოქტომბერს არჩევნებთან ერთად არჩევნების პარალელურად ძალიან საინტერესოა საბოლოო ჯამში ჩატარდება თუ არა ეს ყოველ შემთხვევაში ჩვენ კიდევ ერთხელ გავიმეორებ წეგან წავიკითხეთ და გავიხსენეთ საქართველოს პრეზიდენტის პოზიცია და პრეზიდენტი იქნება მთავარი გადაწყვეტილების მიმღები თათასთან გადმოვალ მე თუ შეიძლება შემდეგ რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ისევ დავბრუნდებით ქართულ ოცნებას ჰქონდა მცდელობა ამ საკონსტიტუციო ცვლილებებისა მოამზადა კიდეც შესაბამისი კანონპროექტი რომელიც 27 მაისს პარლამენტმა პირველი მოსმენით განიხილა მაგრამ საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი ვერ შევიდა მოკლედ პარლამენტმა ვერ გაიტანა საჭირო ხმები ვერ მოაგროვა აქედან გამომდინარე რა მოლოდინი გაქვთ თქვენ ანუ შესაძლებელია თუ არა რომ აი არსებობს 200,000-ზე მეტი ხელმოწერა ხო რომ რაღაც ისე აგორდეს ეს ყველაფერი რომ საბოლოო ჯამში თუ ვერ ჩატარდება რეფერენდუმი პრეზიდენტის წინააღმდეგ იქნა შემდეგ მიმართული მთელი აი ეს მოძრაობა თავისი 200,000-ზე მეტი ხელმოწერი ხო, ну, როგორც ანუ უფრო შორს მიმავალი გეგმა წავიკითხოთ თუ არა ამ ყველაფერს. კი, ესეთი მოცემულობაა შექმნილი, რომ ფაქტობრივად აქ ესეთ ინსინუაციებს ვერ გამოვრიცხავთ, მიუხედავად იმისა, რომ ხანდახან ინსინუაციები რაღაც არასერიოზულად ითვლება ხოლმე. მაგრამ ფაქტი არის ის, რომ იქნება ესეთი შთაბეჭდილება სწორედ, რომ მაისში ამ ინიციატივით ქართული ოცნება შეეცადა, რომ საპარლამენტო დონეზე მიეღო ცვლილებები, თუმცა ქართული ოცნების ასე ვთქვათ გუნდი ვიცით არ არის ერთფეროვანი აი არიან როგორც ასე ვთქვათ შედარებით უფრო ობსკურანტური და პრორუსული ძალები წარმოდგენილი ასევე იყვნენ ყოველ შემთხვევაში რაღაცა პროდასავლური და შედარებით უფრო ლიბერალურად განწყობილი ძალებით როგორც ჩანს მათ შორის ვერ მოხდა შეთანხმება უმრავლესობის შიგნით ცირმეში თვითონ შეიძლება ეს ვარაუდი გამოთქვათ ასევე ასე ვთქვათ ოპოზიციის მხარდაჭერაც არ ქონდა ამას და შესაბამისად საკითხი ჩავარდა ან ყოველ შემთხვევაში შეიძლება იყოს ის მომენტი რომ პარლამენტი და მისი თავმჯდომარე მოერიდნენ რომ აი ესეთი წინააღმდეგობრივი საკითხი, რომელიც ამ ქვეყნის ლიბერალ განწყობილ მოსახლეობაში ძალიან დიდ კრიტიკას გამოიწვევდა და შესაბამისად მათ სოციალურ კაპიტალსაც ლიბერალ საზოგადოებაზე სოციალურ კაპიტალსაც ესე ვთქვათ დაარტყავდა ყოველ შემთხვევაში ეს საკითხი პარლამენტთისგან გაჩერდა. რა თქმა უნდა, ამ მოცემულობაში ახლა გადადის პასუხისმგებლობის და საბოლოო გადაწყვეტილების მიღების პასუხისმგებლობის წილი პრეზიდენტზე და ეს არავინ იცის ამ ეტაპზე თუ შემდგომ როგორ იქნება ბატონზიაც მე დაუსვა რეკლამის შემდეგ კითხვას გამოყენებული მის წინააღმდეგ. კი ბატონო, მე დაუსვა ბატონზიაც რეკლამის შემდეგ კითხვას ველოდო თუ არა რომ თუ მარგველაშვილი ისევ ძველ პოზიციაზე დარჩება და არ იქნება რეფერენდუმი დანიშნული ამ შემთხვევაში მთელი ეს თქვენი ხმები მიმართული იქნა შემდეგ და პოლიტიკურ მოძრაობაში წავიდეს უკვე პრეზიდენტის გადაყენების მოთხოვნით მანამდე კი რეკლამის დროა და რეკლამამდე შეკითხვას დაგისვავთ თუ შეიძლება ბატონო გურამ რომელზეც თქვენი პასუხი ამ თემაზე პასუხითაც მინდა რომ მოვისმინო თქვენ ახსენეთ წეღა რომ ურეკავდაო მეუფე იაკობი ბიძინა ივანიშვილს და იქ რაღაც საუბარი იყო რომ არ გამოიყვანო და ასე შემდეგ ანუ გამოდის